ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფრაქცია ზესტაფონის საკრებულოში ისევ ბოიკოტის რეჟიმში რჩება. გამონაკლისი არ ყოფილა არს 31 ივლისის ხდომა, სადაც ფრაქციის 10-ვე წევრისთვის განკუთვნილი სივრცე თავისუფალი იყო. ჩვენ დამატებით გსურდა კომენტარი ჩაწერა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის ლიდერებისგან, თუმცა უარი გვითხრეს, რადგან მათივე თქმით მიზეზები, რის გამოც ისინი ადგილობრივ საკანონმდებლო ორგანოში მუშაობისგან თავს იკავებენ, რამდენიმე თვის წინ გაასაჯაროვეს და ახალი ამხრივ არაფერია. ნაციონალური მოძრაობა მოწერილით მოგმართა და ისინი გადავიდნენ ბოიკოტის რეჟიმში. ჩვენ, რა თქმა უნდა, ყოველ საკრებულო სხდომაზე, როგორც სხდომაზე, ასევე კომისიაზე გვაქვს კომუნიკაცია ამ ადამიანებთან და ვიწვევთ სხდომაზე, მაგრამ სამწუხაროდ დღემდე არ გამოსულან ამ ბოიკოტის რეჟიმიდან. რაც შეეხება ხელფასებს, კანონის შესაბამისად მათ ხელფასი არ ეკვითებათ და ისინი ხელფასს იღებენ.